ეს რა ბრძოლა მიდის ჩემი აზრით? საქართველოს 30 წლის მერე ისე ვებრძვით რას? რუსეთს. და 1 წლის ოკუპაცია ვის ხელით გააკეთა? ვინ მიუდეპეშა ლენინს და სტალინს აკეთა? ხო, ანუ ეს ხალხი არ გვაკლია. შულავერის კომიტეტში ვინ იყო? ღალატი და რაღაც არ მიყვარს, მაგრამ რა შეიძლება დაარქვა ამას? რუსეთი გიждდება ჩვენ სუვერენიტეტზე, ზრუნავს ჩვენ სუვერენიტეტზე რუსეთი. აი ლავროვი გუნში რო გამოვიდა, ამით იყო აღფთოვანებული, აინტერესებს საქართველოს სუვერენიტეტზე ეს იზრდება. მისთვის ყველაზე სასურველი სცენარი არის ის, რომ ენერგია არ დახარჯოს და აქ ყავდეს კოლაბორანტები. 12 წელი რო ხარ აბსოლუტურ ძალაუფლებაში, რეალობასთან უკვე კავშირი არ გაგზავნის. ეს არ არის საქართველოს აბერძნეთის მატჩი, რომ ერთი დღის მიტინგმა გადაწყვიტოს ამბავს. საერთოდ ასეთ ვითარებაში მისი იმედი აქვს შენი აზრით ქართულ ოცნებას, როცა ის ფაქტობრივად წინა საერთოდ უპირისპირდება დასავლურ არჩევნებს. მთელი ქართული ოცნება ხო სინამდვილეში არის კერძო პირის მომსახურება. მნიშვნელოვანი არგუმენტი მის მოქმედების არის კონება და კონებას გადაპოლიკაცი ყველაფერს და პიქსაც გატეხავს, სიტყვასაც გატეხავს თუ კონებას დაჭირდება. ყველა ქართველი ქალი, რომელიც საბერძნეთში და იტალიაში მუშაობს, ბიძინა ივანიშვილზე 1000 ჯერ მეტად ყველმოქმედი. ეს კანონი არის იმაზე, რომ საქართველოდან გავიდეს ცივილიზებული სამყარო. წაიღებენ კანონს რომელიმე. მეორე ჯერ. მოუწე. მოგესალმებით. მე ვარ ჟურნალისტი მერაფ მეტრეველი და ეთერშია გადაცემა პოლიტკალაკი. რუსთაველის გამზირზე, აი აქ პარლამენტის მიმდებარე, უკვე 30 წელია ქართველი ხალხი იცავს საკუთარი სამშობლოს დამოუკიდებლობას. 30 წლის წინ ქართველები აქ დამოუკიდებლობას ითხოვდნენ და მისი მოპოვებისთვის იბრძოდნენ. მას შემდეგ კი ქართველები იბრძვიან ამ დამოუკიდებლობის შენარჩუნებისთვის. დიახ, ის ბრძოლა, რომელიც აქ მიმდინარეობს, არ არის მხოლოდ ბრძოლა ერთი კანონის წინააღმდეგ, რადგან ამ კანონთან დაკავშირებით ევროკავშირის ლიდერები პირდაპირ გვეუბნებიან, რომ ამ კანონით ჩვენ ევროკავშირს ვერ დაუახლოვდებით. რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ევროპული პერსპექტივა დიდი ხნით დაპაუზდება და საქართველო შეიძლება ისევ რუსეთის გავლენის ქვეშ აღმოჩნდეს. ამას რა თქმა უნდა ხელისუფლება უარყოფს, თუმცა ის განცხადებები, რომლებიც მე მოვიყვანე, ამაზე ნათლად მეტყველებს და ამას აპროტესტებს სწორედ აქ გამოსული ახალგაზრდობა და ქართველი ხალხი. მათ უნდათ, რომ გააგრძელდეს საქართველოს ევროპისკენ სვლა და არ დაუბრუნდეთ რუსეთის გავლენის ქვეშ. ეს კანონი კი შეიძლება აქ წყალგამყოფად იქცეს. რა საპროტესტებს აქ ქართველი ხალხი? რა ბრძოლაა ეს? ამ კითხვებით ვიმართეთ აქციების ერთ-ერთ ორგანიზატორს, პოეტ რატი ამაღლობელს. მოგესალმებით, რატი. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ამ დღეებში შენ იყავ ერთ-ერთი მთავარი მოქმედი პირი ამ აქციების, ხო, ორგანიზატორი, წამყვანი და ასე შემდეგ და ამიტომ მინდა შენ კითხო, ამ რუსთაველის გამზირზე გავარდ, სადაც 30 წელი უკვე დგას ქართველი ხალხი, ხო? სხვადასხვა ბრძოლა გამოულია, 9 აპრილიდან დაწყებული, როცა საბჭოთა კავშირში ებრძოდნენ და ეხლა ამ თემებამდე მოვედი, ხო? მანამდე 7 ნოემბერი, არ ვიცი და ყველაფერი. დღეს რა ბრძოლა მიდის შენი აზრით? საქართველოსთვის და ძალიან კონკრეტულია, ესე ფართოდ ჟღერს, მაგრამ საქართველოს სახელმწიფოებრიობის, ანუ რაც მაშინ 30 წლის წინ იგივეა, კი. ოღონდ 1921 წლის ოკუპაციის ბრძოლაც არის ეს. და შეგვიძლია ნელ-ნელა გავხსნათ ეს თემა, იმიტომ რომ დიდი ამბავია, მაგრამ იმიტომ რომ ახლა საინტერესოა რა ისტორიული პროცესი, ანუ რატო ვერ დავახციეთ ამას თავი ამ ყველაფერს და 30 წლის მერე ისე ვებრძვით რას? რუსეთს. რუსეთს. ისე გვებძვის რუსეთი და ჩვენ თავს ვიცავთ. ჩვენ რო რუსეთს არ ვესმით, აშკარაა ფაქტია, ხო? ჩვენ გვინდა რომ შევიდეთ პირდაპირ მნიშვნელობით, დაიხსნა ფანჯარა. ესეთი ხელშესახები არაზრდოს არ ყოფილა. რო გითხრეს რომ აი ეხლა როგორც მოიქცევით და ძალიან მარტივია გითხრეს, აი ეს 9 პუნქტია. და 30 წელს სადღაც 5-6 წელიწადში საქართველოს შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი. ხო, რა, ანუ აი 40 წელი რო იარეს უდაბნოში, ჩვენ 35 წელი. ხო. აი და ეს კარები არის, კარები არის გახსნი და გაგიჟდნენ, ესე კი, რა ვიცი, თავი მოიკლეს, ყველაფერი გააკეთეს საპირისპირო, ხო? ხო და აი რატო შენი აზრი? ვინ შეიძლება დაიბოღმოს იმაზე, რომ საქართველო ევროპის ჩემპიონატზე თამაშობს დასანქცირებული, გაუბედურებული ემბარგოში მყოფი რუსეთი, ხო?
და მისი მეზობელი შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი და ევროატლანტიკური ალიანსის წევრი. ანუ შენ ფიქრობ, რომ რუსეთიდან მოვიდა დირექტივა აპირდაპირ? ასე მეია. რასაკურველია ეს ერთმანეთს შეთანხმებულია ეს ყველაფერი ერთმანეთთან. ბუნებრივია ხო, აბა ვის აწყობს? აი მარტივი კითხვა, ვის აწყობს გაუბედურებული ხარიბი დასანქცირებული მოსამართლეებით მე რა მოყვება აი ამ გზას ხო წარმოსადგენია ხო? თავის ოფშორებით, თავისი შავი ხვრელებით, თავისი აი ამ რუსული კანონით, რომელიც მეგობრებს ეუბნება, რომ შენ ხარ უცხო ძალა. მეგობრებს ეუბნება, საქართველოს დამოუკიდებლობის გარანტებს, ადამიანებს, ორგანიზაციებს, გინდა აქ რაღაც არეულობის მოწყობა ხო? ვინც აფინანსებს ფერმერებს, აფინანსებს საჩუქარსაძლევს განათლებას, ადამიანის უფლებებს, განათლებას, ჩემ ბატონო, ხელოვნებას, კულტურას, ყველა, ანუ ეს არ ეხება ერთხელს. ეხა ინტერესი თუ არა აქვს რაღაცა რატო გვაძლევენ ფულს? ყულად ხომ არ მოგცემენ ეს ამას აფცელებენ ასე ხო? რა აღარ მუშაობს ეს ხო? აღა ეხა ყველაფერი ცხადია, როდესაც შენი დამოუკიდებლობის გარანტორებს, მეგობრებს ეუბნები, რომ შენ ხარ უცხო ძალა ამ ქვეყანაში და ხსნი რუსი კრიმინალების შავი ფულისთვის. ეს ოფშორების კანონი რომ ვიცი? ეგ ერთმანეთთან ძალიან ღრმა კავშირშია, ხო? აქ ყველაფერი ცხადია. არ დარჩენილა, მე მგონი, რა ვიცი, გუშინ წინ არ დარჩენილა საელჩო, არ დარჩენილა ევროსაბჭო, ევროკავშირი, ევროპარლამენტი, გერმანიის ბუნდესტაგის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი. ესეთი განცხადებები არასდროს არ ყოფილა. და საზარელი განცხადებებია ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის, რუსეთის კრემლისთვის სასურველი, კრემლისგან ინიციირებული. ხო და კრემლიდან როგორ განცხადებები მოდის? ხარდამჭერი ამ კანონის. და მაინც ამ ყველაფრის მიუხედავად ამბობენ, რომ რატო არის რუსული? არგუმენტები ვერ წარმოგვიდგინეთ, ხო? დასავლეთ ეუბნები. ეს შეგვიძლია თელი დღე ვილაპარაკოთ ამ არგუმენტებზე პრინციპში, რატომ არის რუსული? ხო, ამაზეც ვილაპარაკოთ აუცილებლად, უნდა რატომ არის რუსული? მანამდე აი ეს თემა მიდა დავასვენის 30 წლიანი თემა. ანუ ეს ჩვენი ევროკავშირში გაწევრიანება რეალურად მართლა იქნებოდა ამ 30 წლიანი ბრძოლის დასრულება, ხო? ანუ ამიტომ გაჭირდა შეიძლება გახდა, ხო, პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ ხო ეს 30 წელი კი მოვიპოვეთ დამოუკიდებლობა 91-ში, მაგრამ ეს 30 წელი ხო სულ მაინც რუსეთი ცდილობს ჩვენს უკან შებრუნებას თავის გავლენის სფეროში და ჩვენ ვცდილობთ ამ გავლენიდან გამოსვლას. მთელი ეს უბედურებები ამიტომ გადავიტანეთ, ხო? ამდენი ომი სამოქალაქო, სამოქალაქო ომი აფხაზეთს ახლა 2008-ში. მე რაც როგორც ჩანს სამოქალაქო არ იყო ეს ომი. არა, სამოქალაქო არ იყო. ესე ეს რუსთაველზე იყო ომი რუსეთის. ისტორია იცვლება. ისტორია თავიდან იკითხება ხოლმე. ყველა თაობა თავიდან კითხულობს. ისტორიას წარსული გადააზრებადია და ბუნებრივია და არ იყო ეს სამოქალაქო ომი. რა თქმა უნდა, აქ რუსთაველზე იდგა ხალხი, რომელიც რუსეთის დავალებას ასრულებდა, ხო, ცალსახა. მაშინ ერთვა ეროვნული ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირი სულ აი დღეების დანგრეული იყო, ხო? მოდი ასე ვთქვა. ის დღეების იქნებოდა ესენგე, საინტერესოა. და რა ქნეს მათ? აი ხარო დეპოლარიზაციაზე ვაპარაკოთ, მათ იარაღი მიცეს ადამიანებს, ჯგუფებს. უბრალოდ მაშინ ეს ქართველების ხელით გააკეთეს. ხო, ქართულ და ეხა ვისი ხელით აკეთეს? ხო, და ანუ ამის თქვა მინდა რომ ეს ჩვენ მთელი ახლოს გავლობაში ეს ომია რა? 21 წლის ოკუპაცია ვის ხელით გააკეთეს? ვინ იყო? ვინ მიუდეპეშა ლენინს და სტალინს აკეთა? ხო, ანუ ეს ხალხი არ გვაკლია. შულავერის კომიტეტში ვინ იყო? ანუ ასეთი ხალხი გვყავს დღესაც ამას. ქართული გვარები აქვს ხო ვიღაცა? ხო, ანუ ასეთი ხალხი გვყავს დღესაც ამას ხო? საქმე მე არ მიყვარს, არასდროს არ იყო ჩემი რიტორიკის რაღაცა ნაწილი ღალატი და რაღაც არ მიყვარს, მაგრამ რა შეიძლება დაარქვა ამას? ამ სხვა სახელს ვერ უძლებ. აი რა შეიძლება, ხო, რა სახელი უნდა მოიქო? აი თვითონ ხელს ვერ ამბობს, რომ ეს არის პირიქით სუვერენიტეტის დაცვა. ხო, ანუ ესე იგი რუსეთიც ამას ამბობს. აი ნახეთ, ქარდები სუვერენი, ესე იგი რუსეთი გიждდება ჩვენ სუვერენიტეტზე, ზრუნავს ჩვენ სუვერენიტეტზე რუსეთი. აი ლავროვი გუში რო გამოვიდა, ამით იყო. აღფთოვანებული, აინტერესებს საქართველოს სუვერენიტეტზე ეს იზრდება. როგორ კარგად ვიცავთ ჩვენ სუვერენიტეტს? და არ მუშაობს, მე რა თუ დააკვირდები? არ აღარ მუშაობს რა, ანუ ადამიანი შეიძლება ვინც ახლა დასაქმებულია სახელმწიფო სფეროში, სახელმწიფო სტრუქტურებში, არაფერს არ ამბობს. აღარაფერს ბოტებიც კი დადუნდნენ. კი იქნება რაღაცა ახალი ჩარიცხვები, მაგრამ
ბოტებიც დუმან. ბოტათა დუმილია. ბოტთა დუმილი, კი. მოკლედ, მაგრამ ხო, მაგრამ ეს ანუ ეს გადამწყვეტი მომენტი რატო არის ამის ახსნას ვცდილობ და თუ დამეთახმები რომ ანუ ეს 30-წლიანი ბრძოლა რომ ჩვენ რუსეთისგან დისტანცირებულიყავით და რუსეთ ჩვენ ისე უკან შევეტრიეთ ევროპაში ჩვენ შესვით სრულდება ხო რეალურად დასრულდება ანუ აქ რუსეთის გავლენა დასრულდება და ალბათ სწორედ ამიტომ არის ასეთი გადამწყვეტი ეტაპი დღეს და ასე მარტივად რუსეთი თავს არ დაგვანებებს არ გვანებებს ხო ბრძოლა უნებრივია ეს ბრძოლა მაგრამ ამ ბრძოლაში ჩანს ის რომ რაღაც რომელიმე პარტიული ჯგუფი ან რომელიმე NGO კი არა ადამიანებს საქართველოს მის მოქალაქეებს მის ახალგაზრდებს სრულად ახალგაზრდა თაობას რომელსაც არავინ კერპი არ ყავს არანაირი პარტიკულარული რაღაცა ნიშის ქვეშ არ არსებობს და თვით დინებით გამოდის ხო ხო კი ბატონო მოდი დავსხდეთ იქით მაგრამ აი ხომ არ ფიქრობ რომ რადგან რუსეთისთვისაც ეს გადამწყვეტი მომენტია რომ საბოლოოდ შეიძლება ჩვენ დავკარგოს უფრო რთულ და აი ესეთი დამაზიანებელ რაღაცებზე წავიდეს ჩვენ წინა რასაკურველია ის ეცდება მაგრამ მისთვის ყველაზე სასურველი სცენარი არის ის რომ ენერგია არ დახარჯოს და აქ ყავდეს კოლაბორანტები ხო კოლაბორაციული მთავრობა რუსეთისთვის მნიშვნელოვანი ყურადღების ადგილი არის მისთვის დასავლეთი, ანუ უკრაინა. ამიტომ საუკეთესო სცენარი არის მისთვის ის, რაც არის ეხლა. ანუ ვიღაცები სწორედ ამით ამართლებენ მაგალითად ქართული ოცნების ამ საქციელს, რომ თუ რუსეთისგან არის დიდი ზეწოლა ბუქარა, როშ ტანკით შემოვა და ასე შემდეგ, ну машин ра გააკეთონ ხო ანუ ჩვენ ასეთ განვითარებას ამდენად ელოდები შეგნებული ასე ვთქვათ მესიჯია იმიტომ რომ როდესაც ადამიანი იგებს სიტყვას ტანკს და მსგავს უნებრივია ეგზისტენციალური არსებობის საფრთხე და შიში ფარავს ყველა სხვა რამს ხო მაგრამ ჩვენ გვაქვს სახელმწიფო, ჩვენ გვაქვს არჩევანი და კარზე მომდგარი ნიშნელოვანი საუკუნოების განმავლობაში ნანატრი უსაფრთხოება. ხო, ამავე დროს. ხო, უსაფრთხოება უფრო ნატო არის, მაგრამ არის, როგორ არ არის, ეს ძალიან ნიშნელოვანი პოლიტიკური თვალსაზრისით არის ძალიან ნიშნელოვნად ზრდის უსაფრთხოების ფაქტორს და დამოუკიდებლობის ფაქტორს. ისე იგი ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ხელისუფლების მიერ გავცერებული შიშები ჩვენ უნდა ვთქვათ უარი ჩვენს მომავალზე, ჩვენს ცხოვრებაზე და უნდა ამ შიშის გამო გავხდეთ უბრალოდ მონები. ხო, ანუ ეს არჩევანი გვაქვს. ხო, ეს არჩევანი გვაქვს. დავემორჩილოთ დავემონოთ შიშებს, შიშებს, გავცელებულ შიშებს, მესიჯებად ჩაწვეთებულ შიშებს. დავწვეთ, დავიღაროთ მიწა და ინფონზე რაც მოხდა 2008-ში, რაც ხდება ხა უკრაინაში, შეიძლება ეს არარეალური შიშიც არ იყოს, ხო, საბოლოო ჯამში. რომ რუსეთი შეიძლება თავს დაგესხას თუ დაინახავს რომ კარგავს ამ რეგიონს, იმიტომ რომ საქართველოს შესვლა ევროკავშირში ნიშნავს მერე სომხეთის მოკვება, ხო, უკვე გამზადებულია სომხეთი. ცია, მე ვფიქრობ რომ რასაც ჩვენ გვიბედავს, სომხეთს ვერ უბედავს ამას. ბაქრის ახეზე. რასაც აქ ბედავს ამ კანონებით და ოფშორებით და რასაც აპირებს, ხომ? მიზანი ის არის რომ ოქტომბრის არჩევნები არ და უკვე პირდაპირ დადგეს 25 თებერვალი. ოქტომბრის გარეშე მიზანი ეს არის რომ არჩევნები ეხლავე გააფორმოს, ხო? ამას რა მოყვება? ამას მოყვება. არ მიყვარს მარჩიელობა, მაგრამ ძალიან ცხადია მე რა ამას რაც მოყვება. ამას მოყვება გადახედვა არათუ დიალოგში შესვლის და ევროკავშირშლის კანდიდატის სტატუსის გადახედვა, ვიზა ლიბერალიზაციის გადახედვა, სანქციების ამბავი და ეს გახდება ხო, ანუ რაც რუსეთს უნდა რომ ჩვენ არ ვიაროთ ევროკავშირისგან ის შესრულდება, ხო? და ეს უნდა გავაკეთოთ ჩვენი ხელით, რომ გავჩერდეთ, დავემონოთ იმას ერთ კაცს. ხო, ბუნებრივია გზა არის პასუხისმგებლობით ახსავსე, მოითხოვს გონიერებას, მოითხოვს კეთილ გონიერებას, კარგი ქართული სიტყვა, მაგრამ არამც და არამც შიშს. და არამძა სიფთხილეს, მაგრამ არამძა არამც აი ეს საინტერესო თემა იმ სწორ გზას. სადაც 30 წელი ამდენი ვიომეთ იმისთვის, რომ რუსეთისთვის საბოლოოდ თავი დაგვეღწია, ხო? ამდენი სისხლი დაუღარეთ. ხო, დღეს შეგვეშინდეს უნდა ჩვენთან პასუხის ყველანაირი პათეტიკის გარეშე პასუხისგებელი ვართ ამ ხალხის წინაშე, ვინც თავი გაწია ამ ქვეყნისთვის.
და მეორეს მხრივ იმ ადამიანების წინაშე რომლებიც აი ხა გულწრფელად ვის უნდა რუსეთში საქართველოში ვის უნდა აქ დაბრუნება ხო მეცაც გეტყვი თავადაც არ უნდათ ტყვეები არიან საკუთა ეს არის უბედურება როდესაც შენ ხელისუფლებაში ყავს ტყვე ხალხი ფინანსური ამიზეზების გამო თუ არ ჩავალ ახ ამიზეზებში ბევრი სხვა მიზეზის გამო როდესაც მათ არა აქვთ არჩევა როდესაც მათ გმირობას არავინ არ მათ არა აქვთ ლავირების საშუალება მათ არა აქვთ ისინი არიან რაღაცა ტყვეები საკუთარ ხალხთან დაპირისპირების და საკუთარი ხალხის უარყოფის, იმიტომ რომ მათი პოლიტიკური კარიერა არ ყოფილა საზოგადოებიდან წამოსული. მათი პოლიტიკური კარიერა იყო დამოკიდებული იმაზე, თუ ვის შეარჩევდა ბიზნა ივანიშვილი, ვის დაადებდა ხელს რომელიმე თანამდებობისთვის. ხო? აი ეს ჩვენზე არ იყო დამოკიდებული. ჩვენ არანაირს არ გვაწონებდა, ხო? ეს საინტერესო არის, ხო? პირველად როცა მოვიდა ოცნება კოალიცია იყო და ბევრი უწევდა წინააღმდეგობას ივანიშვილს. მე ისინი ნელა გაუშვა. მერე მეორე მოწვევის პარლამენტში 2016-ში ან ოცნების დროს ოცნების უმრავლესობას გულისხმობ, იქ ერთი პარტია იყო, მაგრამ იქაც აღმოჩნდა ხალხი, ვისაც პროტესტი ჰქონდა, ჩუგოშვილი, სხვები, რომლებიც წამოვიდნენ სხვადასხვა მიზეზის გამო. მერე თითქოს 2020 წელს უფრო ისეთი ხუმრობდა ვიღაცა, რომ სამნახადი კოცები არიანო ესეთი დაწრეტილი, რომ ანუ არავიხმას რა მოიგებსო, მაგრამ შარშან მაინც აღმოჩნდა სამი კაცი თუ ოთხი, რომელმაც ხმა არ მისცა კანონს. ხო გახსოვს? მაგრამ მე ხო გაიმართლა. ოთხივე მოაშორეს. დღეს არც ერთი აღარ არის პარლამენტში. ოთხი მოაშორეს და დღეს უკვე ივანიშვილმა მიიყვანა იმ კონდიციამდე თავისი უმრავლესობა, რომ ერთი კაცი არ აღმოჩნდა წინააღმდეგობის კანონზე. აი რატო შენ იაზრებ? საბჭოთა კავშირშიც კი იყვნენ ადამიანები, ხო? აი 78 წელი 9 აპრილი გავიხსენოთ, მაშინ ერქვა უზენაეს საბჭო, უმაღლეს საბჭო კომუნისტების დროს პარლამენტს ერქვა. უმაღლეს საბჭო და მაშინ რომ ახსოვს მე, როდესაც გადიოდა ეროვნული მოძრაობა თხოვდა მოითხოვდა პროპორციულ სისტემას, პირველად საქართველოში ჩატარდა პოსტსაბჭოთა სივრცეში პროპორციული არჩევნები. შერეული იყო, მაგრამ პროპორციული იყო. 201 დეპუტატი უნდა ყოფილიყო. მაშინ იყო 400-მდე. ესე იყო, კვოტებით იყო გადაზო ფაბრიკებს ამდენი უნდა ქონდა მეჩაიებს ამდენი, იმათ ამდენი. ამ სისტემით იყო რომ როგორც ეხლა ალაგებს, ხო, ეს ბიზნესს ამდენი, იმას ამდენი. და ბუნებრივ პროპორციულ სისტემაზე და დიდი მიტინგები იყო აქ და მაშინ ეს არის 90 წლის ოქტომბრამდელი ზაფხულის აქციები მახსოვს. და მაშინ უმაღლეს საბჭოში აღმოჩნდნენ ხალხი, ვინც დაუჭირა მხარი კომუნისტები. ხო და აი ეს არის და დღეს რატო არ არის შენია. ხო, ნუ გამოხდა 93 კაცი. ამ სამნახადი კარგი სიტყვა, გამოხდილი არის. ანუ ეს პროცესი, ხდის პროცესი მნიშვნელოვანი იყო 12 წელია ხალხი ძალაუფლებაშია, ხო და ეს ფრაზა ხალხს ავიწყდება და მათ ავიწყდება, ხან ჩვენ ჩვენ არ გვავიწყდება. რომ ძალაუფლება რყნის, აბსოლუტური ძალაუფლება აბსოლუტურად ხნის. 12 წელი რო ხარ აბსოლუტურ ძალაუფლებაში, რეალობასთან უკვე კავშირი არ გაქვს და რეალობასთან კავშირი რომ არ აქვს ამ ხალხს, ჩვენ ხედავთ. ფაქტია რომ რეალობა დაკარგულია და არის აჩემენ. ხო, თორემ ავითარებაში ეს მეორე ჯერ რატომ და როცა შარშან ნახე რამდენი ხალხი აპროტესტებდა. აი წელს ეს რატომ უნდა გააკეთე? ნუ ჩათვალეს რომ ერთი არის რომ ძალიან სხვანაირად უჭირთ არჩევნებს, სხვანაირად უჭირთ ძალაუფლებაში ჩაბღა უჭება და შენარჩუნება და მეორე რომ ჩათვალეს რომ რაღაცა იმეცადინეს. აი არა მორალური გაგებით. უკეთ აუხსნითო. არა პოლიტიკური გაგებით, არამედ აი რა უყარს ივანიშვილს ტრიუკების გაგებით. ჩათვალეს რომ რაღაცა ნამეცადინები აქვს ამ თვალსაზრისით, მაგრამ ვერ იმეცადინებ თუ საკუთარ ქვეყანას არ დაუგდებ ყურს. ვერანაირი ტრიუკი ვერ გიშ როდემდე უნდა აი საბჭოთა კავშირი დაინგრა ბოლო-ბოლო და საბჭოთა კავშირის ჯარები გავიდნენ აქედან. ხა როდემდე უნდა იყოს ხვის იმეცი, ხო? ქვეყანას როცა არ უნდიხარ ოკუპაცია არ ღირს იმ ქვეყნის. რუსეთიც კი მიდის მაქამდე და იგონებს აი ასეთ რაღაცებს. ჰიბრიდული ომის ფორმებს გვთავაზობს, ხო? მეიმიტომ რომ ოდემდე უნდა იდგეს შენი ჯარი იქ. როცა არ უნდიხ. როცა არც ერთი ოჯახი, ყველა ოჯახისთვის, ყველა კარისთვის და ყველა იმისთვის ხარ მიუღებელი და დამპყრობელი. კი ბატონო, 2008-ში სავარაუდოდ მაგიტომაც არ შემოვიდა თბილისში რუსეთი. იმიტომ რომ ნუ აზრი არ ქონდა მისთვის თბილისის აღებას. აქ მომხრეს ვერ იპოვიდა, ვერავის. და მე მაინც ადრე თუ გვია უნდა წასულიყო, ხო, ქალაქი.
მაგრამ ეხლა ჩვენ ვისაუბრეთ ბევრი რუსეთის ფაქტორზე, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი არის თუ ალბათ ხელისუფლების შენარჩუნების სურვილიც, ხო? გასაკვირველია. აი ეს განცხადებები, რომ დასავლეთი აქ რაღაცას ჩვენს დამხობას ცდილობს, ეს შიშები რაღაც ენჯოები, ტრენინგების მეშვეობით რევოლუციას მოაწყობენ. შიშებია შენი აზრით თუ რაღაც რეალობასთან შეიძლება იყოს? რა როგორ არის, როცა შიშიც არის, იმ შიშს იჯერებ. ჩვენ ნახეთ, ხო, 3 დღის წინ აი დიდი ბოლო აქცია რო იყო. ხალხი იყო ძალიან გაბრაზებული, მაგრამ რამდენად შვიდობიანი და არაძალადობრივი იყო. ეს თემა მსოფლიომ ნახა. აუარება ხალხი, გამოსული პროტესტით, საოცარი ენერგია იყო, რომელიც მოძრაობდა მთელ თბილისში და არაფერი არ დაუზიანებდა. ეს მნიშვნელოვანი გზავნილია, რომ ხალხი ერთი შეხედვით, ერთი მხრივ არის ძალიან გაბრაზებული, სამართლიანად ლეგიტიმურად გაბრაზებული, მაგრამ არის არაძალადობრივი. ხელისუფლება ცდილობდა რაღაც ტიპის პროვოკაციებს, მუდმივად ცდილობს, ხო, ბუნებრივ. და ეს არის გრძელვადიანი ბრძოლა. ეს უკვე დაინახა თელმა საზოგადოებამ, რომ ერთი დღის მოლოდინი არ არის. ეს არ არის საქართველოს საბერძნეთის მატჩი, რომ ერთი დღის მიტინგმა გადაწყვიტოს ამბავი. ეს არის ცნობიერი, პერმანენტული, დაგეგმილი, გააზრებული ბრძოლა. მაგრამ მეორეჯერ რომ შემოვიტანე, რომ შუნა, ხო, ალბათ ისიც ემზადებოდა ამისთვის და ისიც გაძლიერდება გაძლებაზე, ხო, დიდხანს რო გაძლოს და აღარ ისე მარტივად არ დათმობს როგორც ჩარშა. უნდა ხო უკან დახევა მისთვის მეორეჯერ სიკვდილია ფაქტობრივად. რა, მორალური მხარდაჭერა არა აქვს, საზოგადოების მხარდაჭერა არა აქვს და ყავს რობოკოპები. არის საბოლოო ჯამში ტაქტიკური გათვლა რობოკოპებზე. რობოკოპების ანაბარაა და ამ რობოკოპების უკან დგანან ადამიანები. მათთან ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ მათ უთხრათ, რომ ისინი იცავენ ანტიკონსტიტუციური კონსტიტუციიდან გასულ ქართულ ოცნებას. ხელისუფლებასაც ვეღარ ვიტყვი. კონსტიტუციიდან გასულ ქართულ ოცნებას. არაერთ მუხში არღვევს ქართული ოცნება კონსტიტუციას. ოფშორებს თავი დავანებებ, ვითქვათ რუსულ კანონს. ეს არის 78 მუხლი, რომელიც თელ სახელისუფლებო ვერტიკალს, ყველა შტორს ავალდებულებს, რომ ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ საქართველოს შევიდეს ევროკავშირსა და ევროატლანტიკურ გარემოში. თვითონ ჩაწერეს თან ეს მუხლი. ხო. მიშას როს არც არსებობდა კონსტიტუცია. აი ამ მუხლიდან გავიდნენ პირველი მოსმენის თანავე და დასტურყოფენ თუ მიულენ, ასე ვთქვათ, საბოლოო მოსმენა. სა მათ განცხადებებს თუ დაუკვირდებით, ისინი ამბობენ, რომ იცი რა, ჩვენ ევროკავშირს ჭირდებით და როგორც აი აქ კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, კი აკეთებენ მწვავე განცხადებებს, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც მოგცემენ, გადაგვიყვანენ შემდეგ ეტაპზე და ასე შემდეგ. ჩვენ ფიქრობ, რომ შეიძლება ასე იყოს. არა, ეს არის სრულიად უპასუხისმგებლო განცხადება და აი მკაფიოთ უნდა ვთქვათ და დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ კანდიდატის სტატუსი მოგწეს მარტის აქციებისგან. აქ როდესაც ხო, ნანა მალაშხიას ეპიკური ფოტო, რომელიც გამოხატავს ქართველი ხალხის ბრძოლას ევროკავშირის თან ევროპულ ღირებულებებთან მიმართებაში იყო გადამწყვეტი. ამის მერე წამოვიდა განცხადება მაკრონისა, ამის მერე წამოვიდა აურაც ხელი ხარდაჭერა ქართველი ხალხისა, სადაც პირდაპირ იტყვა, რომ ჩვენ გვესმის, ჩვენ ხედავთ ქართველი ხალხის ევროპულ მისწრაფებებს. და იყოს საზარელი ზეწოლა ხელისუფლებაზე ამავე დროს. უკან წაიღეს კანონი. ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ისე მივიღეთ ეს კანდიდატის სტატუსი, ცალფეხზე არ დამდგარ ვართ, არაფერზე უკან არ დაგვიხედავთ. არ დაგვიხედავთ. მაიკლ ჯექსონი ხო გახსოვს, მუნვოქი. აი ესე გავიდნენ. ანუ როგორ არ დამდგარ ხარ ცალფეხზე, როგორ არ დაგიხევი, როგორ როცა შენივე კანონი უკან წაიღე, ხო? ამის თქმა ავიწყდებათ, ხო? თუ რა ის კანონი რო არ წაიღოთ ამ კანდიდატის სტატუსს ხო არ მოგცემთ. და შესაბამისად, ეხლაც ბუნებრივია ალბათ ჩვენ წინ ვერ წავალთ, მაგრამ საარჩევნოდ არა, წინ კი ვერ წავალთ, უკან წავალთ. მან ხო ის როგორ არის, მე რა არ ხდება კონსერვაცია, ან ვითარდები, ან უკან იხევ. ერთ ადგილზე ვერ დგახარ სამწუხაროდ. ან წინ მიდიხარ, ან იხევ საზარლად უკან. ხო და ეს არჩევნები მოდის და საარჩევნოდ ასეთ ვითარებაში რისი იმედი აქვს შენი აზრით ქართულ ოცნებას, როცა ის ფაქტობრივად წინა საარჩევნოდ უპირისპირდება დასავლურ არჩევანს. ხო, აქამდე ის ივანიშვილი როგორ არჩევანს თავაზობდა ხალხს? ან მე, ან მიშა. და ხალხი მედიოდა და მაინც აძლევდა რაღაც ნაწილი, დიდი ნაწილი ივანიშვილს და ასე რჩებოდა ხელისუფლებაში. ხალხი ამბობდა, რომ ნუ მიშას ისევ ივანიშვილი გურჩევნია, მაგრამ ამ კანონით და დასავლეთთან დაპირისპირებით ის წინა საარჩევნოდ ხალხს აყენებს არჩევანის წინაშე. ან მე, ან დასავლეთ.
ან რუსეთიდან დასავლეთ. ან რუსეთიდან დასავლეთ, ან ახლა ისე გამოდის, ან ჩვენი ყოფნა ხელისუფლებაში, ან დასავლეთით. ეხლა მიშას კი უგებდი არჩევნებს, მაგრამ დასავლეთს როგორ მოუგებ? არჩევნებს როცა 80%-იანი მხარდაჭერა აქვს დასავლურ არჩევნებს. აი ამაზე რატო არ ფიქრობენ? თუ შეიძლება გონიათ რომ ეს 80%-იანი მხარდაჭერა მარტივად გადაწყდება, თქვა პროპაგანდით. ისინი იმდენად ბევრი პოლიტიკური ახსნაც შეიძლება ამისი, მაგრამ საინტერესოა ძალაუფლებაში მყოფი ხალხის ფსიქოტიპია. ვერ იგებენ. ივანიშვილს მაგალითად არჯერა რომ თავისუფლება გონია მარტო ლინგვისტური ფიგურა, ანუ რაღაც სიტყვა გონია, რომელიც არ გამოხატავს არაფერს. ლინგვისტური ფიგურა გონია. ანუ ვერ იჯერებს რომ შენ მისვა კითხვას შენი ინტერესიდან, შენი კითხვიდან, შენი სინდისიდან გამომდინარე და შენს უკან არ დგას ვინ. ამისი არჯერა. ხო, და ისიც მის არჯერად რო ვიღაცა რო გრანც იძლევა და შენ რო გრანც იღებ, იმას კი არ ემსახურები. შენი ქვეყნის ინტერესებს ემსახურები. დინარაძე ხო არასდროს არ ლაპარაკობს იმას, რასაც ფიქრობს სიტყვაზე. ხო, დილით მივა სამსახურში, მიიღებს საკვებად message box, ამაში იმეცადინებს, არ გეთ თელქართული ოცნება ესეა. ისაუბრებს იმ. ამიტომ არათავისუფალი დიდი ხნის განმავლობაში სხვაზე დამოკიდებული ადამიანი რატომ ამბობ რომ რეალობას კარგავს? ვერ იჯერებს რომ არსებობს თავისუფალი ხალხი. ვერ ხვდებიან ამას, რომ ადამიანები, რომლებიც გამოდიან ქუჩაში, არაფერი არ დგას მათ უკან გარდა სინდისისა და საკვერკვეყნის სიყვარულის. ამას ვერ იჯერებს. ხო, მაგრამ ამიტომ დგავს ისეთ ნაბიჯებს, რომელიც არის გამპირობებული შიდა პოლიტიკური შიზოფრენია, რომელსაც ეძახის რაციონალი. სინამდვილეში ეს ძალიან არარაციონალია. ანუ ფაქტობრივად საკუთარ ფეხში ისროლა ოცნება, იმიტომ რომ ამ კანონის შემოტანამდე მე მაგალითად დარწმუნებული ვიყავ, რომ არჩევნებს მოიგებდნენ, იმიტომ ოპოზიცია ძალიან დაკსაქსული იყო და ეხლა ამ კანონის შემოტანის მე რაც შენ თქვი, იგივე დისკურსი იქნებოდა, მაგრამ ეხლა დისკურსი დაკარგა. აი, იყო და კანდიდატის სტატუსი მივიღეთ, აგერ გუნდი ევროპის ჩემპიონატზე გავიდა, ყველა ბედნიერია. და ამ დროს რა გააკეთა? ხო, აი ეს რატო უნდა გააკეთო? საკუთარ ფეხში რატო უნდა ისროლო? ფობიები, შიშები, როგორ არის? სიხარბე, რომ მოდი არჩევნებამდე მოვიგო არჩევნები, ეს სიხარბე და რაღაცა ტიპის საკუთარი ქონების დაცვაც, იმიტომ რომ მან და ქონების გარეშე არ არის. ეს მთელი ქართული ოცნება ხო სინამდვილეში არის კერძო პირის მომსახურება. ანუ კანონმდებლობა, ქართული კონსტიტუცია ცდილობენ კანონებით ემსახურონ კერძო ერთი ტიპის ბიზნესს. მის ქონებას ბიზნესსაც ვერ დავა. რომელსაც ემუქრება საფრთხე გეოპოლიტიკური ვითარებების გამო. და კანონებს ცვლიან, კონსტიტუციას ცვლიან, იმის და მიხედვით ვიღაცას, ვიღაცის ქონებას რამე არ დაემუქროს. ესეთი რამე აი დაუჯერებელი ამბავი. და კიდე რა არის, იცი ჩემთვის დაუჯერებელია, ყველანაირი ხელისუფლება ყოლია. ხო, რა ვიცი მე, ნაძირლების, იმის, ბოროტების, ამის იმის, მაგრამ ასეთი რამ რო საჯაროდ დადებული პირობა სამჯერ და ერღვიოს, შენ გახსენდები რა? აი მე წარმოვიდგინე რა გააკეთეს 2019-ში საჯაროდ დადეს პირობა, რომ 2020-ში იქნება პროპორციული არჩევნებიო და მე საჯაროდ უკან წაიღეს, როცა ჩააგდე. მე შარმიშელთან მარტო ჩვენ წიაში გერა მთელი ევროკავშირის წიაში ხელშეკრულება გააფორმეს და ერთვაში შარმიში ესეც დაარღვიეს და უკან გამოვიდნენ. ეხლა შარშან მთელ ქვეყანას უთხრეს რომ ამ კანონს არ დაუბრუნდებით. ანუ ასეთი რამე გახსენდება რომ საკუთარი ნათქვამი ესე საჯარო დადებული პირობა ვინმეს უკან წაეღო სამჯერ კი არა ერთხელ. მა არ გვიღის თმის ჩამოვარდნა არ გვიღის. ხო, ესე არ თქვეს რაღაცა აფერისტობა რა. ხანდახან ეს პოლიტკორექტული ენა მავიწყდება, ანუ რა გულწრფელობა, ანუ სიტყვის ფასი, აი, რა ვიცი, აი, ასე ყველანაირ ხელისუფლება მინახავს, მაგრამ სიტყვის ფასი ასე დაეკარგა, საკუთარი სიტყვის ფასი. იმიტომ რომ ყველანაირი ლეგიტიმაციის და ყველანაირი შეთანხმების გარეშე საკუთარ სიტყვას პასუხი ხომ უნდა პატივი ხომ უნდა სცენ, ნათქვამ. შევარნაძე ვიღაცებს ელაპარაკებოდა, არ იყო თავის პირადი მოსაზრებები და თავის პირადი დღის წესრიგი ჰქონდა, მაგრამ თვლიდა რომ ეს გაზიარებული უნდა იყოს საზოგადოების რაღაც ნაწილთან, მაინც უნდა მიიტანოს ეს. და აქ მართლა ბოტების ანაბარა არიან და მდუმარე ადამიანების. ხო? არა, ესეთი არაპოლიტიკური ხელისუფლება არ ყოლია, ანუ პოლიტიკურად გაუმართავთ, ხო? ანუ და ძალადობრი. ერთი შეხედვით ჩვენ ვამბობთ რომ კი გვინახავს დიდი დაპირისპირებები სხვა დროსაც, მაგრამ
ხარხსობრივად ძალადობრივია, იმიტომ რომ გამორიცხავს პოლიტიკურ პროცესს, გამორიცხავს აზრთა სხვადასხვაობას, გამორიცხავს რაიმე ტიპის შეთანხმებას, გამორიცხავს რაიმე ტიპის დიალოგს საზოგადოებასთან. ყველაფერი არის მიტრიალებული, აი რო წარმოიდგინოთ, პარლამენტარი, მთავრობის წევრი უნდა იყოს მოტრიალებული, აი მისი ტრიბუნა უნდა უყურებდეს საზოგადოებას და ელაპარაკებოდეს ადამიანებს. ისინი ელაპარაკებიან ივანეს. მათი განცხადებები გულისხმობს ივანიშვილს. აბა როგორ ვქენი, აბა ხო ეს, აბა ხო კარგად შევასრულე. არ ჩვენ არ ვიგულისხმებით, ეხლა კობახიძის რა განცხადებაში გულისხმება ქართული სახელმწიფო ან ქართული საზოგადოება, ან პაპუაშვილი რომელიც ამბობს რომ მანიფესტაციებმა დაგვანახო კანონს უჭერს ყველა მხარს. აი რა უტიფრობაა, ხო? კი ბატონო, მაგრამ მე ეს მაინტერესებდა რომ ივანიშვილს როგორც პოლიტიკურ ფიგურას როგორ დაახასიათებდი, პოლიტიკურ ფიგურას რომელმაც ასე სამჯერ გატეხა ასეთ თავისი სიტყვა. მას ისა იმას სინამდვილეში აქვს ორი ტრიკი. მას უყვარს, ხო, ეს ფრაზა. ეს არის ბოლომდე მიწოლა, უკან დახევა. უკან დახევის დროს რაღაცის წამოღება. მერე ისე იგივეზე მოწოლა. ანუ ამ ორ ტრიკში ამყოფებს რეალურად რამდენი წელია, ხო? 12 წელიწადი ეს ორი ტრიკია. ბევრი არაფერი. უბრალოდ მისი ფინანსური შესაძლებლობები აღმოჩნდა ძალიან ისეთი მომხიბვლელი ბევრი ადამიანისთვის. ხო, სინამდვილეში რა ზედგას ამ რაღაცა ტიპის შესაძლებლობას, ხო? თუ რაღაც ტიპის სანქციები განხორციელდება, რისთვისაც ბუნებრივია ის ემზადება, იმიტომ რომ მისთვის პირველი არის ქონები. პირველი არის ქონები. მე რა არის არ ვიცი. ალბათ მეორეც ქონება, ან მესამეც ქონება. თავარი არის ქონება. ანუ ყველაფერი ამისთვის ხდება. ხო, ყველაფერი მნიშვნელოვანი არგუმენტი მის მოქმედების არის ქონება და ქონებას გადაყოლილი კაცი ყველაფერს გაპიქსაც გატეხავს, სიტყვასაც გატეხავს, თუ ქონებას დაჭირდებას. ამას უყურებ. ხო, მაგაზე ქართული ოცნების ხარდაჭერები გეტყვიან რომ აი 3 მილიარდი დახარჯა ქველმოქმედებაში. მერა ყველა ქართველი შრომელი მასზე უფრო მდიდარია და მასზე მეტ ქველმოქმედებას გასცემს. თუ ამას გადაიყვან ვისაც რა აქვს, რამდენს გასცემს? როგორც ქრისტიანო. ხო. ხო, ვიღაცა 100 ლარიდან შეიძლება გასცეს 30. 40. ჭირის ჭირში, ხინში, მეზობლისთვის, დახმარებისთვის და ასე შემდეგ. საქართველოს ესე არსებობს, ხო? ყველა ქართველი ქალი, რომელიც საბერძნეთში და იტალიაში მუშაობს, ბიძინა ივანიშვილზე 1000ჯერ მეტად ქველმოქმედი. იმიტომ რომ ეკონომიკა ამ ხალხზე დგას. და ის გასცემს, რას გასცემს კაცმა არიცის და გასცემს იმისთვის, რომ დააყვედროს ყველას ყველაფერი და კონდეს აბსოლუტურად აბსოლუტური პოლიტიკური კაპიტალის პოლიტიკურ კაპიტალში კონვერტირდება. ახურდავებს, თავის ხურდებს პოლიტიკურ კაპიტალად აქცევს. და ყველა ქართველი მშრომელი, რომელიც შრომობს 1000ჯერ უფრო ქველმოქმედი მასზე და მდიდარი შესაბამისად. კი ბატონო, ჩვენ ვისაუბრეთ იმის შესახებ, რომ აი რისი იმედი აქვს ასეთ ვითარებაში წინა საარჩევნოთა. მე მეჩვენება, რომ მათი მთავარი იარაღი მაინც არის პროპაგანდა. მათ აქვთ ეს ტელევიზიები, საკმაოდ რეიტინგული და ამ ტელევიზიებში განსხვავებულ აზრს არაჭაჭანებენ. წარმოიდგინე როგორ სიტუაციაა. ყოველ დღე იმეორებენ იმედის ეთერიდან ვიღაც ექსპერტები. დინახ, მე არ მინახავს, საინტერესოა. ერთ-ორჯერ შევხედე და ისხდნენ და ამბობენ, რომ აი ერთი არგუმენტი წარმოგვიდგინონ, რატო ეს კანონი რუსული? და განსხვავებული ამას ითხოვენ რომ არგუმენტი წარმოგიდგინოთ, მაგრამ განსხვავებული აზრს ადამიანს ეთერში არ იწვევენ. არაჭაჭანებენ და რანაირად უნდა წარმოგიდგინოს თუ ეთერში არ იწვევ, ხო, ოპოზიციას, რატი ამაღლობელს ან ვინმეს ვინც წინააღმდეგია, ხო? ანუ აი ასეთი პროპაგანდა აქვს და რა მაინტერესებს იცი რომ ხომ არ ფიქრობ რომ აი პროპაგანდამ შეიძლება რაღაც შედეგი გამოიღოს, იმიტომ რომ მეჩვენება რომ შაშანდელთან შედარებით დღეს უფრო მეტია მაგალითად სოციალურ ქსელში ადამიანები ვინც იძახის რომ რა გინდა თუ გამჭურალობის წინააღმდეგი რატომ ხარ? მოახერხეს თუ არა, მაშინ უნდა დაკე ინტერნეტი უნდა გააუქმონ. თანამედროვე ადამიანი, ახალგაზრდობა განსაკუთრებით, ინფორმაციას არიღებს იმედიდან. მას აქვს თავისი smartphone-ი და ის ზის საინფორმაციო იმ ნაკადებზე, რომელსაც ივანიშვილი ვერ აკონტროლებს. მაშინ მან უნდა შექმნას იმდენი ალტერნატიული პროდუქტი საინფორმაციო. ამას თავი არ აქვს და ახალ ანუ ხარისხი
ბავშვობაში სწავლობდით, ხო, ხარისხსა და რაოდენობას, თვისობრიობას და რაოდენობას. თვისობრიობად, ვინც რამეს ქმნის ამ ქვეყანაში და ვისაც რამის ცვლილების თავი აქვს და ძალა, იმაზე პროპაგანდა არ მუშაობს. აი ამის თქმამდე. მაგრამ მაინც იმ ხალხზე, ვინც დაუშვათ ჩვენ გადაცემას თუ უყურებს ასეთი ადამიანები, ვინც დღემდე ფიქრობს, რომ შეიძლება გვისმენს და ფიქრობს, რომ აი რატო ხარ წინააღმდეგი გამჭოლობის? რატოა ეს კანონი რუსული? მოდი ჩვენ გადაცემის ბოლოს ეს აუხსნათ ჩვენს ასეთების მაყურებელს. რატომ არ არის ეს კანონი გამჭოლობაზე და რატომ არის რუსული? ეს კანონი არის იმაზე, რომ საქართველოსთან გავიდეს ცივილიზებული სამყარო. და ქართულმა ოცნებამ კანონის ძალით მიანიჭოს ყველა ადამიანს, რომელიც დაკავშირებულია განათლების სფეროში, სოფლის მეურნეობის სფეროში, ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში, ლიტერატურაში, ხელოვნებაში, ხო აი მარტივ რაღაცას გეტყვი. კინოში მაგალითად ქართული ფილმი, რაც ყველა წარმატებული ქართული კინოს კომპროდუქციაში 60-70% რაც რითაც ვამაყობთ, ეს არის ევროპული გრანტები. ამ ქართულ ფილმს დაერქმევა არა ქართული ფილმი, რომელიც ქართული ფილმია, სახელოვნებო პროდუქტი ქართულია, დაერქმევა უცხოური ძალის ინტერესებს. მეც გეტყვი. მე არავის არ სურს, რომ ეს სახელი დაერქვას და სამწუხარო რეალობა უნდა თქვა, ყველაზე დიდი საფრთხე ის არის, რომ ყველა დიდი დონორი ორგანიზაცია ევროპული გავა აქეთ. ხო, ანუ იმ ხალხს ძალიან დიდი ფინანსური რესურსები გავა აქედან და რაც შემოვა თქვით? შემოვა რა, რუსული შავი კრიმინალური პული, ხო? უბრალოდ მარტივი კითხვა არის, მე ვინც მეკითხება ხოლმე Facebook-ზე, ამ ხელისუფლების ტროლები არიან თუ მომხრევი, რომ რატო ეშინიათ ამ ხალხს გამჭვირვალობის? მარტივ კონტრკითხვას უსვამ კი, მაგრამ რაში ჭირდება გამჭვირვალობის უზრუნველყოფას ვიღაცისთვის იარლიყის მიწებელი? ყველაფერი გამჭვირვალეა, ყველაფერი საკონტროლო. არა, დაუშვათ კიდე მეტი გამჭვირვალეა. კი, ყველაფერი გამჭვირვალეა, მაგრამ კიდე მეტი გინდა, რომ აი სადღაც იმას ქუჩაში იყოს გამოკრული, რამდენი მიიღო ვიღაცა. გამშეული ამობეჭდოთ ინტერნეტიდან და არა, დაუშვათ რაღაცა შეგიძლია, ხო, იმ კანონში ჩაწერე, რომ დამატებით კიდევ ერთი დეკლარაცია შეავსოთ ყოველ წელს. ჩაწერე, ვინარ ამის წინააღმდეგი? მაგრამ რატომ იწერო? ერთი არა, მაშინ ხუთი, იმიტომ რომ ბევრს ავსებ. კი ბატონო. მაშინ, მაგრამ რატომ იწერ იმას, რომ იარლიყი უნდა მომეწებოს უცხო ქვეყნის ინტერესებს გამტარეს, რაც იგივე აგენტია, ხო? ხა აგენტია მოვიღეთო და ფაქტობრივად სიტყვა განმარტეს. აგენტის განმარტება ჩაწერეს და ამოვიღეთო აგენტი. და ეს რა, უცხო ქვეყანა რომელია? სინამდვილეში არის ევროკავში, სადაც შენ მიდიხარ. იმ ქვეყანას ეძახი უცხო, რისი წევრიც უნდა გახდე? აი უცხო ძალას ეძახი გაერთიანება. ხო, აი რა საზარელი რამეა, რომ იმ გაერთიანებას რისი წევრიც უნდა გახდე შენ, ეძახი უცხოს? ხო და მიქიდან რომ მოდის განცხადებები, რომ ეს არ შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტებს, არგუმენტი არ არისო. რატო არის, რატო არ შეესაბამება გვითხრან? არგუმენტი არ არის ამას პასუხობი. ვინდად მე მგონი გიორგი ჭანტურიამ დაწერა, კარგი იყო, რომ აი FIFA-ს რო თხოვოთო, რომ ჩვენ ჩვენი წესები გვაქვს. და ისე მიგვიღეთო სამი კუთხური და ფეხბურთს ჩვენი წესები გვითამაშოთ. ჩვენი წესი სამი კუთხური ერთი პენალტი თუ არ არის არ შემო. ევროპის ჩემპიონატზე არ ევროპის ჩემპიონატზე არ ვითამაშოთ. ან ეს წესი მიმაღებინეს სამი კუთხური ერთი პენალტი. ეჩ ჩემი ძირძველი ის არის რა. უეფა რო გეუბნება რომ ეს არ შეესაბამება ჩვენს წესებს. ხო არ შეესაბამება. რატო არა გაქვს არგუმენტი? რატო არ შეესაბამება? გეუბნებოდეს რომ ნუ ჩაატარებ ეს ეროვნულ ლიგას. იმიტომ რომ ჩემთანაც ვერ მოხვდები. არ გინდა ეს წესები. არ არის, არ არის. არ არის. და შენ რო ეუბნებოდა რომ აი რა არის ცუდი არგუმენტი მითხარი? არგუმენტი მითხარი? რატოა ცუდი სამი კუთხური ერთი პენალტი? გაქვს არგუმენტი? და ფანე ბარათიცმა გამასობა. თუ გაქვს არგუმენტი, რატოა ცუდი სამი კუთხური ერთი პენალტი? Ну, რა, რატოა ცუდი? რა, თუ ასე შევთანხმდებით, შეიძლება არც იყოს ცუდი. მაგრამ ამ ჩემპიონატს UEFA ატარებს. და შესაბამისად ის იმ წესებზე შეთანხმდა. ასე არის ევროკავშირიც, ხო? ევროკავშირიც ამბობენ, რომ აი ევროკავშირი რატო გვაძალებს რაღაცას? თავს გვახვევს, სუვერენიტეტს გვართმევს. კი არ გაძალებს. ის გეუბნება როგორც UEFA, რომ ეს არის ჩემი კლუბი. აი მე შევქმენი კლუბი. წესებია. ამ კლუბში მე მაქვს წესები, რომ აკროში მეგობრულია ეს კლუბი არის მეგობრული და ერთმანეთს უცხოებს არ ეძახით. დაუშვათ ამ კლუბში რომ შემოდიხარ უნდა გეცვა სმოკინგი და მაგალითად სიგარეტის მოწევა აკრძალულია და შენ რომ მიდიხარ და ეუბნები რომ რას ხი აკრძალულია? მე მინდა სიგარეტი მოვწიო. ის ხო გაკარგინებენ ტრადიცია, არ გვაწევინებენ სიგარეტი. ის ხო გეტყვის რომ წადი სიგარეტი სხვა კლუბში წადი, სადაც სიგარეტს ეწევიან, მაგალითად რუსეთის კლუბში ეწევიან და წადი. ჩვენ და რა გინდა? ხო ვარეს ესე ჩვენია. აი ზარქოს ესეთი რაღაცა და ესენი აქედან ეჭყუებია რომ შენ რო კლუბი გაქვს, მაგრამ გაერთიანება და
მე მოვდივარ და გეხვეწები შენ მომიშვიო. შენ წესებს კი ნუმახვებ თავზეო, ჩემი წესებით შეცვალე ეს რა. და თან პლუს ამბობენ რომ სუვერენიტეტი გვერთმევა. ხო, სუვერენიტეტი. და საფეხზე გვაყენებენ და რაღაც. სუვერენიტეტის სერიოზული პრობლემა გაჩნდება. ნამდვილად სერიოზული პრობლემა გაჩნდება. მე დარწმუნებული ვარ რომ ესენი ამ კანონს ადგილი, ან კანონი როგორ მუშაობს, ხო, საბოლოო ჯამში კანონი მუშაობს ისე რომ ადამიანის გულსა და გონებაში უნდა ჰქონდეს ადგილი და რეზონანსი. არა აქვს ამ კანონს, ამ შემოტენილ კანონს არა აქვს ადგილი ქართულ საზოგადოებაში. ამას ნახავთ. კიდე უფრო მზარდი იქნება პროტესტი. ხო, აი ეს მაინტერესებს, აქციები დაიწყე და ამ თემით დავასრულო, ჩვენი აზრით როგორ დასრულდება პროტესტი. ეს აქციები, შედეგი რა იქნება? შედეგი იქნება ის, რომ ყველა დავინახავთ, რომ საქართველოს არის ერთიანი, საქართველოს არ უნდა რუსეთში, საქართველოს უნდა ევროკავშირში და ამისთვის ყველაფერს გააკეთებს და ეს იქნება ძალიან ცხადი და თვალნათელი. და კიდე უფრო მძაფრად დადგება ხელისუფლების, ხელისუფლებას ის ვერ ვეძახი, ქართული ოცნების ბჭალებში. უგუნურება თუ ამ კანონს არ ჩაშს. ანუ ეს იქნება ძალიან ცხადი. წაიღებენ კანონს როგორ გამიგონ. მეორეჯერ. მოუწოდ. გასაგებია. ნახოთ, მადლობა დიდი. რაც მოსულა.